Zalian sagandashu saubari, tumsa saidum luaraperi arari samashi, dar saravi sukvir srom, Ivanishvili, ci dodaris dakavshirebuli rusatis khelsuflebastan da misafinanso tsreebtan, araerti saubari mogismenia, machoris rusatis elchtan, magram es chanatseri, aris absolutuat ganskhvaebuli shinarsis. Ახლა განაცხადა თქვენი პარტიის ლიდერმა, მე რა იქნება ავთენტურიც რომ იყოსო რაღაც ბიზნესებზე საუბრობენო. ბიზნესებზე კი არ საუბრობენ. საუბრობენ იმაზე, რომ საქართველოს არ აქვს ხელისუფლება. საქართველოს არ აქვს კონსტიტუცია. Და კონსტიტუცია, პროკურატურა, სასამართლო, მთავრობა, ეს პარლამენტი, ყველაფერი ემორჩილება ერთ ადამიანს. Და არ წყვეტს დამამცირებელ ეპიტეტებს პრემიერ-მინისტრის მისმიერ დასმული ადამიანის მიმართ. Ის ახალგაზრდა კაცია, აი ასე ამბობს, როგორც ბერმუდის მოსამართლესთან, რაც გინდა ის დაუძახეთ, გინდ მდივანი დაუძახეთ, გინდ თანაშემწე, გინდ რა ვიცი, რაც გინდა ის დაუძახეთ, იმიტომ რომ ეს არის ჩემი ქვეშევდომი და მე მას ვავალებდი რაღაც ტექნიკური საკითხების მოგვარებას, როგორც არის აეროპორტში დახვედრა სტუმრების და რაღაც წერილების მიმოწერა. Am formis cine ar fi, era halgaz de cație, ახლა ჩავიხედე აგერ ვიკიპედიაში 40 წლის ყოფილა. Ქართული პოეტები რომ მუდამ ახალგაზრდები იყვნენ კომუნისტების დროს 40 წლის და 50 წლის პოეტს ახალგაზრდა პოეტებად მოიხსენიებდნენ. Მაგრამ ახალგაზრდა როცა მოიხსენიებ, რაღაც შეღავაც უწესებ. Თუ მაინც და მაინც კარგად ვერ დაწერა, ის ხომ პერსპექტიულია ახალგაზრდაა და მერე გამოაჩენს თავს. Ამ საუბარშიც ასე იყო. Ახალგაზრდა, როგორც მინდა ესე წამოვარტყავ თავში ხელს და მივიდეს ის ალი თუ ვიღაცა სანქცირებული ოლიგარქის მოადგილე რუსულ ბიზნესში. Და მე ეს ფეხქვეშ გაგეგება და მოგემსახურება, როგორც გეკადრებათ. აი ეს გავიგეთ ჩვენ. აქ საუბარი იყო რაღაც სქემების აგებაზე, რაღაც ხორბალზე. Და თუ ეს ნამდვილი ხორბალია, მეც მიაშია რომ ხორბალი სინონიმია ფულისა, როგორც წინათ იმას ეძახდნენ ლიმონებს და ახლა ეს ლიმონები მილიონის რაღაც პერიფრაზია და ნათელია და კონფიდენციალურ საუბარში შეიძლება რაღაც პაროლებს იყენებენ. მაგრამ თუ მართლა ხორბალია, გაიხსენეთ ორი წლის წინ რა ჩაიდინეთ თქვენ 2019-ში რა ანუ სამი წელი გადის რა მიტინგები და მანქანებით გამოსვლები იყო, როდესაც ავტომობილით ხორბლის შემოტანას უგზალავდით საქართველოში. Და ბრძანება რომ გამოსცა პრემიერ-მინისტრმა, რომ ხორბალი შეიძლება შემოტანილი იქნას მხოლოდ გემით და მატარებლით. Ანუ აზერბაიჯანის გავლით რუსეთიდან და გემით ასევე რუსეთიდან, ოროსისკიდან. Ანუ ვიღაცამ ამ ხორბლის ბიზნესი დააპრივატა. Მაგრამ მე ბოლოს იძულებული გახდით, რომ გაგეუქმებინათ ეს, მათ შორის ოპოზიციის და ჩვენი ზეწოლითაც და პირველ რიგში მათი დამსახურება იყო იმ ხალხის, რომლებმაც თავი დაიცვეს და ძალიან დიდი აქციები მოაწყვეს ამ გადამზიდავებმა. იქნებ მართლაც ხორბალზე ჩალიჩობს ამ ომის დროს, აგერ უკრაინაში ხორბალს იპარავენ თურმე რუსები და ეს ფაქტები ეხლაც არის იმაში მედიაში. რა ხორბალი, რის ხორბალი, ერთი სოლიდარობის სიტყვა არ უთქვამს. ბრაზილიის ტყეები რომ იწვოდა და მილიონი რომ გადარიცხა, უკრაინის ქალაქები რომ იწვის, რატომ არ გადარიცხა ერთი დოლარი? მისთვის ხომ არც მილიონი არ არის ბევრი და არც ერთი დოლარი, მაგრამ სოლიდარობის გამოხატვა არ უნდა. არ არის ვალდებული ივანიშვილი ფორმალურად პოლიტიკური განცხადება აკეთოს და მხარდაჭერა გამოუცხადოს უკრაინას, მაგრამ ფულით მაინც ხომ შეეძლო? არ აკეთებს. რატომ არ აკეთებს, ვიცით ძალიან კარგად.